אחד יחד דווית. טוב, שוב, שוב. Vad är det här? Jag är frustrerad när jag säger sådana saker. Vad är det som? Här är prosta operationen jag gick till vilda. Då är det då jag måste momenti hårda är det tull. Det är fem minuter. Det är det du måste göra. Ja. შეზღუდო არა აქ სიმაღლეზე 8500 მეტრზე არის ასული ჩემი ძმა აქ და ისე უჰაერის უცეში ვერ აქვს 8500 პროსტა იყინები სიმაღლეზე
მიყვარს ექსტრიმი? ცოტა წავი მაიმუნოთ. აუ იო. ა? კი. ონცან არის. არჩე. მოპედს გადავხდი სადღაც 20 მეტრზე და ლავით მომწევა. აა ეს ერთი არ მოხსეს, რომ ის შეშლებია. სულ ეს შანსი ეს ვარ ისე. მაშინ თქო. ლაიტერი მაინ. გავისწორდა ახლა.